Abituriyente bistvis mnishnelovani periodi dgeba, akhlodeba eronuli gamostebi da dro akhlgazrdeba airchio sasurveli universiteti da sasavlo programa. Da choestumrebi dges sakartvelos universitetidan qvas, tumtsa sanamat tsarmogidgenet, mina gitkhret rom sakartvelos universiteti gakhlavt sakartveloshi ert-erti qvelaze didi umagrasi sasavlebeli, romelis gamoircheva aramkholot sasavlo programit, aramet infrastrukturitatsa da sainteresso sasavlo garemotits. Ეგ წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს. ჩვენი სტუმრები არიან საქართველოს უნივერსიტეტის დირექტორი ქალბატონი მარანა სანაძე, სამართლის სკოლის კლინიკის დირექტორი ქეთევან ირემაშვილი და სოციალურ მეცნიერებათა სკოლის დირექტორი ნათია კალაძე. დილამშვიდობით, მადლობა მობრძანებისთვის. დილამშვიდობის, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და პირველი კითხვით ქალბატონო მარანა, თქვენ მინდა რომ მოგმართოთ, იქნებ გითხრათ, რატომ ირჩევენ ხშირ შემთხვევაში ახალგაზრდები სწორედ საქართველოს უნივერსიტეტს და რა გამოარჩევს თქვენს უმაღლეს სასწავლებელს სხვა უნივერსიტეტებისგან? Şimdi სხვადასხვა მიზეზებია, რა თქმა უნდა, ბევრი მნიშვნელოვანი მომენტი არის, რითაც გამოირჩევა ჩვენი უნივერსიტეტი. ჯერ ერთი უნივერსიტეტი, როგორც კერძო სექტორში არის ძალიან მულტიდისციპლინარული, ანუ ჩვენ გამოირჩევით მრავალი პროგრამით და სტუდენტებს აქვთ შესაძლებლობა აირჩიონ საგნები, ბევრი არჩევითი საგნები გქონდეთ მაინორი, ანუ ორი სპეციალობა მიიღონ. Da ასე შემდგომ. Გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა, რომელიც ჩვენ გამოგვარჩევს, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ლაბორატორიები, ძალიან დიდი წარმატება საინჟინრო IT მიმართულებით და არა მარტო ამ მხრივ, მე უბრალოდ ეს სიახლეებია შედარებით და ამიტომ ვამახვილებ ყურადღებას, ასევე როგორც საიქნო საქმის მიმართულებით, სადაც ჩვენ გვაქვს შესანიშნავი ლაბორატორია მულაშების, რომელიც ერთ-ერთი პირველია საქართველოში. ჩვენს სოციალური მეცნიერებების სკოლის დირექტორები თვითონ ლაპარაკობს პეტარის სკოლაზე კაშებჩებდნენ, მაგრამ აგრეთვე გვაქვს წარმატებები, გვაქვს რადიო, გვაქვს ტელესტუდია და ასე შემდგომ. ანუ ეს არის ინფრასტრუქტურა. გარდა ამისა, ეს უპირველეს და ძალიან მნიშვნელოვანი, მე მგონი, არის ის, რომ ჩვენი სტუდენტები წლების განმავლობაში ძალიან კარგად საქმდებიან. ანუ 92% საქართველოს კურსდამთავრებულების არის დასაქმებული ყოველწლიურად, ჩვენ ვაკეთებთ ამის მონიტორინგს და ეწელსაც გაზაფხულზე დამთავრებული საკმაოდ დიდი ნაკადი სტუდენტების, რომელიც გაიარა 2012 წელს დაასრულეს თავიანთი სწავლა, 92% მათი დასაქმებულია და თავიანთი პროფილი და მაღალხარისხოვანი სასწავლებელია. და ალბათ ძალიან მზარდია ეს რიცხვი. ეს ძალიან მზარდია. ქალბატონო ქეთევან, როგორც ვთქვით, საქართველოს უნივერსიტეტს აქვს იმიტირებული სასამართლოს პროცესის დარბაზი, ხო? და მედიაციის კლინიკა. თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა სთავაზობს საქართველოს უნივერსიტეტი იმას სამართლის სკოლა დაუმთავრებელ კურსის სტუდენტებს და რითი იზიდავს ეს მედიაციის კლინიკა? მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. Но პირველ ყოვლისა მოგახსენებთ, რომ საქართველოს უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მიზანი და ორიენტირი მდგომარეობს იმაში, რომ სტუდენტები მოვამზადოთ იურიდიულ პროფესიაში დამკვიდრებისა და წარმატების მიღწევისათვის. და ამ თვალსაზრისით განსაკუთრებულ ყურადღებას ვამახვილებთ სამართლის სკოლაში პროფესიული უნარჩვევების განვითარებაზე, რაც ბოლო წლებში ძალიან აქტუალური გახდა ზოგადად უმაღლესი იურიდიული განათლების სფეროში. შესაბამისად, ამ მიზნით ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით ვმუშაობთ, ანუ ერთი მხრივ სტუდენტებთან ვმუშაობთ იმისთვის, რომ ისინი ღირსეულად წარმოჩიდნენ სხვადასხვა ღონისძიებებში, გულისხმობ სასწავლო ოლიმპიადებს და იმიტირებულ პროცესებს, რაც თავის მხრივ სტუდენტებისთვის ძალიან კარგია, იმიტომ რომ მათ განვითარებისა და სწავლის მოტივაციას ეს ზრდის. და მეორე მხრივ გვაქვს უშუალოდ პროფესიული უნარჩვევების სწავლებაზე ორიენტირებული სასწავლო კურსი, ამ შემთხვევაში ეს არის მედიაციის კლინიკა, რომელიც ნამდვილად ინოვაციური და განსხვავებულია ზოგადად იურიდიული განათლების სფეროსთვის და დამამთავრებელი კურსის სტუდენტებისთვის მედიაციის კლინიკა მუშაობს იმ მხრივ, რომ უვითარებს მათ პროფესიულ უნარჩვევებს. მაყურებლის საყურადღებო თვითყვი, რომ მიმდინარე ცვლილებების მიხედვით ჩვენს კანონმდებლობაში სავალდებულო სასამართლო მედიაცია ხდება აქტუალური. ანუ მედიაცია გულისხმობს დავების არატრადიციულ, არასასამართლო წესით გადაწყვეტას და ძალიან განსხვავებულ და ინოვაციურ უნარებს მოითხოვს ადვოკატებისგან. და ჩვენი მიზანი სამართლის სკოლაში სწორედ მდგომარეობს იმაში, რომ მოვამზადოთ სტუდენტები ამ სიახლისთვის, რომ მათ ბაზარზე ღირსეულად დაემკვიდრონ თავი. ქალბატონო ნათია, თქვენი სკოლა გამოირჩევა საუკეთესო პროფესორით, მუდმივად ჩამოდიან ლექტორები უცხოეთიდან, ასევე სკოლა აღჭურვილია უახლესი ტექნოლოგიებით, ხო, გაქვთ ასევე ტელემედია ცენტრი. იქნებ გითხრათ, თუნდაც თქვენი სკოლა რას თავაზობთ, თუნდაც წელს აბიტურიენტებს?
Ելս չյան սիախլիս պտավազով, չյան սաբիտ որիենտեպս, չյան կոնդա պոլիտիկիս մեծներեպիս պրոգրամը դա գուակս, մագրամ ձլս կատաղց գոտատրում, վինայիտան բազարզի ամազերս մաղալի մոտխովնը դա ստուտ մմարագեպուլի սարտաշորիսը ուրդի երտոպեպշի։ Ասև է չույն ծալիենցոտա ունիվերստատի ատղը սակարտոլոշի վինց թավազով ստուդենտեպ սազոգադոյպասան ուրդի երտոպասանը բիարիս պրոգրամաս։ Ամկուտխիթած չույն կուակ Սոգադատ ստավլեպիս պրինցիպ եկ ասատիրով վիստալոտ կետեպիտ, անու ես արիս կեիսեպիս շեստալլա, ես արիս պրոյեկտեպիս կանխործել է բաստրատագիվուլի կեկմեպիս դագեկումատա ասի շեմտեք։ Անու ան պրոգրամիս միզանի Վիս ալոտ կետեպի, թարիս իգիվ պրինցիպսյան լրնիկ պայ դույնգիս պրինցիպսի արիսակեպուլի, սատաց ասև է պրակտիկ ուլի ունարեպսի գեպեն չույնի ստուտենտեպի, դը ձալիան բևրի մատկանի արիստասակով Հարդիցալիան կարգը տեկնիկ ուրատաղջորվել է ամթոս ասրիսիտ, դա ուելա մատի սաբոլոշի է, դեկի ուելա կուրսիս իսարիսրով մատ հաղացա մետիա պրոդուկտի ունա կաղակետոն իմ սակնեմչիր ասաց իմ սեր մեջ չէ գատիան։ Այս ալոստանիտետ նամ դուլոտ ես մատվիս զան դիրի պրակտիկա իկնեմ եմ սոբաշը։ Կե, հատք մանում։ Կալբոտանում մանին, մանանա, ու ամրավի աբիտ որիանդիկ վիղուրեպ սալբատ, իս վինց պիկրոպս դու սաչաբարուս, իկնեպ գիտավերտ Համ շամատարարի չույնթան վիտգույրոմ ձալի են սայինտերեսը շամատավազերվ կկկկկ ծելսիմ, դորով կավածելի էրի չույնի պրակտիկուլի նացելի միշնոլովնատ գվակս ունիվերտետմը գաղկ էթա, սագամոպենում դարվազիմ եմ գոնիս արիս ախալ-ախալի գամուպենեպի, այի էխլը դասրուլ դա ախալգստա իտալիելի մխատուրիս գամուպենա, ծոտախանշի դայիցգեպա ուրի ապոնելի մխատուարի չամովա, բավս բոլոնելի մխատուրեպի դագեգիմելի, ես արի ձալիան սա ինտերեսո եմ Հոմլեպշից սադած չյոն գուակս է պոլիտիկիս պրոգրամա, ձելսա պիրվելը թտավազովտ սազուկատոյված Սայրտաշորիս ուրդիրտովեպիս պրոգրամաս, նու արիս ժուրնալիստիկիս, բիարիս ռոգոս հավորդունատիամկա, կվակս այդիս ինպորմացիուլ տեխնոլոգի էպիստաս այդուս այդիրով մի մարսուլ էպիս պերսպեկտիվաս ու պրոգայիս դեմաց։ Սրատքմանում, դա այդոտ ունդա գիտխրետուր, ձալի են դիտի է, ձալի են մաղալի է, դա մեր մաշինացովողնիշներով ավլեպասետամ շորնուրատակ ձելեպս մագրամ, նսակ մոտ նիշնելով անինացելի չվանի ստուդենտեպիս ուբրալոտ սաբակալովրուս ավլեպի շեմտգոմ տավիանցի վեպսակզամիան, դա իսինի սակտեպիան Եվրոպաշի է ուգվարի պրոբլեմիս կարեշ
ესეთი ენთუზიაზმით უფრო საუბრობ. ეს არის IT-ის და ინჟინერიის სკოლა, რომ აქ გავაკეთეთ ჩვენ ძალიან შესანიშნავი ლაბორატორიები. გვაქვს ახალი კონტრაქტები გაკეთებული. პირველი უნივერსიტეტი ვართ, ვინც IT-ის მიმართულებით, ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით ორაკლი შემოიყვანა საქართველოს სივრცეში წელს სექტემბერში შემოვიყვანეთ და ორაკლის აკადემია გვაქვს და სასწავლო პროცესშია უკვე ორაკლი დანერგილი ჩვენთან. ეს უბრალოდ საერთოდ პირველები ვართ საქართველოში ამ მხრივ, არა მარტო საუნივერსიტეტო სივრცეში. გვაქვს Cisco-ს აკადემია, ორი დონის Microsoft-ის აკადემია და ჩვენ ყველა ეს პროგრამა ინტეგრირებულია სასწავლო პროცესში და ჩვენი სტუდენტები ამით არიან ძლიერები, რომ ისინი არა მარტო საგნებს აბარებენ და კრედიტებს იღებენ, არამედ იმავე დროს ამ მიმართულებით იღებენ საერთაშორისო სერტიფიკატებს. ცეტა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საქართველოს უნივერსიტეტი ჯერ 9 წელიწადია რაც არსებობს და ეხლა მსოფლიო ბაზარზე შეიძლება ბევრს არავის არ ეუბნებოდეს, თქვათ ეს როსტო საქართველოს უნივერსიტეტის კურსდამთავრებულია, მაგრამ შესაძლოა წარმოადგენ საერთაშორისო სერტიფიკატს ორაკლის, Microsoft-ის, Cisco-ს ორი დონის. ეს უკვე სახეზეა უკვე შენი განათლება და დონე. თქვენ უნივერსიტეტს აქვს სხვადასხვა კავშირი და გაფორმებული მემორანდუმები საზღვარგარეთის უნივერსიტეტებთან. იქნებ მათთან თანამშრომლობის შესახებაც მოგვიყვეთ. ჩვენ გვაქვს ყოველწლიურად ვაძლიერებთ ამ პროცესს. ეხლა მე უბრალოდ წელს ახალია და ამიტომ ვისაუბრებ ეხლა იაპონიასთან კავშირები. წელს სექტემბერ-ოქტომბერში მოვიწვიეთ იაპონელი პროფესორები და რამდენიმე იაპონურ უნივერსიტეტთან გავაკეთეთ შეთანხმება. Ну, ეს განსაკუთრებით საინტერესო არის ისევ ჩვენი საინჟინრო და IT სტუდენტებისთვის, თუმცა არც სხვა სტუდენტებისთვის არ არის ეხლა ვთქვათ შეუძლიათ სხვა პროგრამის სტუდენტებსაც ჩაერთონ. ჩვენ მემორანდუმები დავდეთ იაპონურ უნივერსიტეტებთან, რაც სტუდენტებს საშუალებას აძლევს, რომ სასწავლო, ესე იგი, პროცესი თავისი რაღაც სემესტრი აიღონ და გაიძლიერონ თავისი, ესე იგი, ინტერესი და იკმაყოფილონ ამ ხრივ. Ну, карта ამის რამდენიმე ევროპულ უნივერსიტეტთან გვაქვს გაფორმებული მემორანდუმები. აი ახლა სულ ნებრასკას და სხვა, ესე იგი, უნივერსიტეტთან გავაფორმეთ მემორანდუმი და ბევრი ამერიკული, აი მაგალითად ნიუ-იორკის ასოციაცია ამერიკული უნივერსიტეტების პრაღის მათივე ფილიალი პრაღაში, აი ახლა სექტემბრიდან ჩვენი სტუდენტები მიდიან სწორედ ამ მიმართულებით, ისე რომ გარდა ამისა საქართველოს უნივერსიტეტი ძალიან აქტიურად მოღვაწეობს ესეთ პროგრამებში, როგორიც არის ერაზმუსი, ტემპუსი და ჩვენი სტუდენტები ამ მიმართულებითაც. აი ესეც საინტერესო ყოფილა საქართველოს უნივერსიტეტის ჩაბარება. ნამდვილად, ასე რომ მოინდომეთ აბიტურიენტებო და შეაჩერეთ არჩევანი თქვენთვის ასრულ პროგრამაზე. ქრონიკის დრო მოვიდა, ხო? ქრონიკის დროა ნამდვილად ჩვენ განაცემაში, მაგრამ სანამ ქრონიკაზე გავალთ, მინდა კიდევ ერთხელ ჩვენ მაყურებელს შევახსენო, რომ იმედის დილის მამაკაცების ჩაცმულობაზე ჟურნალის მაღაზია Tom Taylor. ქრონიკის დროა და ქრონიკის შემდეგ სწავლაზე კვლავ გავაგრძელებთ საუბარს, თუმცა ამჯერად ინფორმაციას მივაწვით მათ, ვისაც სწავლის გაგრძელება უცხოეთ შესურს, ასე რომ დაგველოდეთ.